როგორი ძიძა გნებავთ? ასაკი მაინტერესებს. აი როგორი ძიძა კაც? აი ვაფშე მე პოეტი ვარ, ვიცი რა და აი პოეტურად გეტყვი რა. ძალიან საინტერესო. გავგადნიერდი. გავგადნიერდე? გავგადნიერდი. კარგი, კად, კად. შანიშნე მე აქ რა ქვია და ხური წაგიკითხავლი აქვს. რა საინტერესო. კაროჩე ლექსესე დავარქვი რა, მინდა ძიძა მყავდეს. ძალიან საინტერესო. აბაკის. მინდა ძიძა მყავდეს, მაგარ ნაშას გავდეს. დილით ადრე ადგეს, ჯერ ყვავილებს რწყავდეს. კეთილი ინებოს, გაზზე ყავა გაჩნდეს. ოცა რითმას უნდა რა ეგრე რა. ერბოკვეც რომ წვავდეს, იატაკს ხვეტავდეს. სარეცხას რეცხავდეს, თორე ვეღარ უძლებ ამდენს. ნახე ბჩხილები რას მიგავს. ბავშვს რო დააძინებს, ბავშვის მამა ხნავდეს. გაშვებოდეს. ხნავდეს რა. იმდენ შოულობდეს, მისუბრებდეს ვალებს. ჯობდეს ყველა ქალებს, მინაბაუდეს თვალებს. სმითას იმდეს სვავდეს, მერე არ ჭედაუდეს. კაროჩე, ძიძა მინდა მყავდეს, წინას რომ არ გავდეს რა. აუ წინა მყავდა რა, კაი რომ მაგარი როჯან ყავდა წინა რა. დალემ და მერე გამოვიდით მეზობლებზე და დავწალოთ აგინე და პატრული თელია. აუ რაღაც მოძრო, ბამდეს მინდა ძიძა მყავდეს რა.